მოგესალმებით ჩემო კარგებო, მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო, ჩემო ჭკვიანებო, ვაიმე რა კარგები ხართ დღეს, წავიკითხე ეს თქვენი გუშინაც ის ჩემი ლამაზი გოგოს იყო ჩემთან, ვინც იყო ჩემთან კონსულტაციაზე და გითხარით, რომ სურათს დავდებ, ვაიმე ძალიან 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 მაგრები ხართ, შემიძლია გითხრათ, აი რაღაცნაირად სასწაულები ხართ, რა მართლა არ გეფერებით, უბრალოდ მართლა ისეთ რაღაცებს წერთ და ისეთ რაღაცებს გრძნობთ და ძალიან კარგები ხართ რა, ამიჩიკეთ გული. იცით რა არის დღეს, ისე მინდო რაღაც ვიფიქრე, რომ მომწერეს ბიჭებმაც, რომ ნახე ზოგი ვერ ბედავს ახლა დაწეროს კომენტარებში, წერს პირადში, ზოგი წერს კომენტარებშიც, რომ ჩვენს გვინდაო რამე გვითხარეთ რა ბიჭებსაც. ფიქრობდი მეთქი რა გავაკეთო ისეთი, რომ იცით რა არის, საერთოდ მე მაგალითად უამრავ ხალხთან, უამრავ წყვილთან ვმუშაობ წლები და იცით რა არის, ზოგჯერ ვფიქრობ, რომ არ გეწყნათ ჩემო გოგოებო, რომ ბიჭი თუ აი ბიჭებს თუ მართლაც შეუყვარდებათ, იციან უფრო ღრმა სიყვარული, იცით. აი სხვანაირი სიყვარული იციან ჩვენ ახლა გოგოებმა, ვიცით როგორ იცი, რაღაც ცოტა მივიჯაჯებით მაგას, რაღაცა ის რაღაცებს სურთხოვთ, ასე ქენი, ისე ქენი, ისე ქენი, მაგა ისინი კაცები არიან, იმათ ცოტა სხვა მოვალეობაც აქვთ. ქალი არის ემოცია და ქალს ყოველთვის უნდა შეუძლია გამოხატოს, ქალს უფლებაც აქვს რომ გამოხატოს, ხო? ქალმა თუ იტირა, ან ისტერიკაში თუ ჩავარდა, ან სისუსტე თუ გამოაჟღავნა, ეს ნორმალურია და არავინ არ იტყვის, რომ მე რა იყო და რაღაცა, მაგრამ კაცებისთვის არის ძალიან რთული, იმიტომ რომ ისე ზრდიან და ახლა მე შემიძლია გითხრათ რა, იცით, ახლა ამ სივრცეზე მოკლაპარაკე, ეს სხვა სივრცეში, ეს უსხვანაერად, ახლა ევროპა ავიღოთ, ამერიკა ავიღოთ, ახლა კიდაც რუსეთი და რაღაცა, იქ სხვანაერად არის გაზრდა. აქ კაცებს ზრდიან უფრო ვაჟკაცურად და ბავშვობიდან ეუბნებიან, რომ კაცმა არ უნდა იტიროს, კაცმა არ უნდა გამოხატოს, კაცმა ასე, კაცმა ისე, და ეს ბიჭებიც რო იზრდებიან, იცით რა არის, აი ბავშვობიდანვე უკვე აქ მაგაში ჩანერგილი ის, რომ არ აი ეს ემოციის გამოხატვა არის ცუდი კაცისთვის, გაიგეთ და ამიტომ ეკლავენ ხოლმე გულში. და რა ხდება მათ გულში, ეს არის მარტო მაგათმა იციან, გაიგეთ, იმიტომ რომ ეს არის აი რამდენიც მოგიწერიათ, რომ ან გითქვიათ კონსულტაციის დროს, რომ ამ ხელა კაცმა რო იტირაო, გავგიჟდეო. აი, ხო ხდებით? ესე იგი, ეს უკვე როგორი მომენტი იყო ისეთ კაცისთვის, რომ ნუ არ ვიცი რა, უკვე მართლა ეს სისუსტე კი არა, ეს არის სიძლიერე, რომ კაცმა თუ ის შეძლო, რომ ქალს დაანახა თავისი ემოცია, ესე იგი უკვე ვეღარ გაიგო, რანაირად კიდე გამოვხატა, ნუ გული უკვე ვეღარ ეტეს, გაიგეთ ამ ყველაფერს. და ეს რა არის გოგოებო, იცით, მე მესმის ყველაფერი ტრადიციები, ასე შემდეგ, ესე შემდეგ, მაგრამ ჩვენ კიდევაც ვთქვი მე ამის წინათაც და სხვა ვიდეოებშიც, რომ ეს დედაზეც ბევრი დამოკიდებული არის, როგორ გავზრდით ჩვენ შვილს, იცით. ეხლა ჩვენ ხო გვინდა, რომ ისეთი კაცი იყოს ჩვენ გვერდზე, რომელიც შეეძლოს გამოხატვა, სიყვარულის გამოხატვა, სითბოსი გამოხატვა, ნუ თავისი ემოციების, ხო? რა თქმა უნდა, ხა როგორც ქალი არა, მაგრამ მაინც ხო გვინდა. და ეგ უნდა ვასწავლოთ ჩვენ ბიჭებს, ხო? აი როცა ბიჭი ყავთ, ხო, ასწავლეთ იმას პატივისცემა, არა მარტო დედის, არა მარტო ბებიის, მომავალი ცოლისაც, ხო? ან მომავალი შეყვარებულიც. აი როცა ეყოლება უკვე რა ყავს თქვენ ბიჭი შეყვარებული, ასწავლეთ იმას, როგორ უნდა მოექცეს. და იცით რა არის, მე მესმის, ეხლა მე მყავს, ეხლა ძალიც მყავს და გოგოც მყავს, ხო? და რა თქმა უნდა, ეხლა შეიძლება როგორ არის, როგორი მომენტი, ეს დედა რო ხარ, მაინც ცოტა ეგოისტი ხარ, ეს ჩემი გაზრდილი შვილია, მე მინდა რომ მეუყვარდე, მე მინდა პატივს ცემდეს, მე მინდა ისე, მაგრამ
თუ გინდათ რომ თქვენი ბიჭი იყოს სრულიად ბედნიერი, ასწავლეთ თქვენ ბიჭს როგორ უნდა მოექცეს ქალს. ანუ თქვენ რაც მოგააკლდათ დაუშვათ თქვენი მეუღლისგან, თქვენი პარტნიორებისგან, აი ეს ჩაუნერგეთ თქვენს შვილს, რომ აი ასე მოექეცე შვილი, იმიტომ რომ გულს ტკენ. აი ასე გააკეთე, ხო, როცა სტკივა ამ შენ შეყვარებულს, ხო, დაელაპარაკე, ჩაეხუტე და კითხე, რა გჭირს ჩემო საყვარელო, რა გინდა. იქნება მე შემიძლიერე რამეთი დაგეხმარო. და აი ესეთი რაღაცები, ესეთ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ არიციან ამ ბიჭებმაც გაეგეთ, როგორ უნდა გამოხატონ, იმიტომ რომ ოჯახში რას უყურებენ. შეიძლება ხა დედას და მამას შორის იქ საწოლში, რა ვიცი მე, ესეთი რაღაცა ტრიალებს და როცა არიან მარტო ოთახში, კი, სიტყვასაც გამოხატავენ და ასე შემდეგ, მაგრამ რო გამოდიან თქვათ ოთახში, ისე ექცევიან, თითქოს მეზობლები არიან, გაიგეთ? იმიტომ რომ ხა ბავშვს არ დავანახოთ, ბავშვმა არ დაინახოთ, არ ჩამეხუთ, არ მაკოცო, გამი ბავშვმა ის უნდა დაინახოთ, აბა რა უნდა დაინახოთ, ეჯის გინება? და ის რომ მიდი მოიტანე ქალო, მიდი დადე ისე, აი სადარი ჩემი ის რაღაცა, აი ეგეთი რაღაცა უნდა დაინახოს? და რატო არ შეიძლება რომ დაანახოთ თქვენ, თქვენ შვილს სითბო თქვენს შორის, ტკბილად რომ შეხედოთ თქვენს მეუღლეს, თუ გიყვართ, ხო, ტკბილად რომ დაელაპარაკოთ ერთმანეთს, და ეს ბიჭი დაინახავს რომ თურმე მასე უნდა მოექცეს. თუ მარტო ზრდით თქვენ ბიჭს, აი მე მომიწია ისე რომ მე მარტო ზრდიდით ჩემ ბიჭს, ხო? მაგრამ კი, ზოგჯერ იყო ისეთი მომენტი რომ კაცეც უნდა ყოფილიყავე და ქალის, დედაც და მამაც. მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე მინდოდა რომ ჩემი შვილი ყოფილიყო ბედნიერი და მართლაც მივახწიე იმას, იმიტომ რომ იცის ქალს რა ის ამოვნება, იცის ქალს როგორ უნდა მიუდგეს, სად უნდა იყოს მკაცრე, სად უნდა იყოს თბილი, სად უნდა იყოს მეგობარი. და ეს მნიშვნელოვანია ძალიან, თუ აი გინდათ რომ ბედნიერი იყოს თქვენ და ბედნიერი იყოს თქვენი ბიჭიც. და ეს ახლა რას მოვთხოვთ ამ ბიჭებს, ახლა როცა არიციან პატარა პროცენტი, აი ძალიან მცირე პროცენტი ბიჭების იციან როგორ უნდა მოექცენ გოგოს. იმიტომ რომ ნუ აი ეს არ არის ეს აკეთი წესი, ასე ვთქვათ, გაიგეთ? და მე ვთხოვთ რომ აი რატო და რისთვის და ან ლაპარაკი, ხო, აუცილებელია რომ დააჯინო და დაელაპარაკო ბავშვს, აი რომ მისცე საშუალება თუნდაც თქვენ შვილს, რომ ზრდით ბიჭს, ხო, დააჩნეთ და უთხარეთ თქვი შვილ რა გინდა, რა გაგულში მომიყევი, ხო? და ეს მიეჩვევა მაგას და მე უკვე ეცოდინება, როცა წავა თქვათ ამ თავის შეყვარებულთან, ის მაგასაც ეგრე მოექცევი, იმიტომ რომ ეცოდინება რომ ამ დროს იცლები და ამ დროს შენ უფრო იგებს სიმართლეს, რა ხდება, რა ჭირს თქვათ შენს პარტნიორს. საუბარი არის აუცილებელი, აუცილებელი. კი ბატონო, კაცებს ძალიან ეშინიათ იმისი, რომ ეხლა მე უნდა დაგელაპარაკო, მოდი ეხლა შენთან სალაპარაკო მაგ, ეგრევე გარბიან. რატო იცით? იმიტომ რომ უკვე მზად არის იმისთვის, რომ რაღაცა პრეტენზიას მეტყვის, რაღაცას ეხლა საყვედურს მეტყვის, რაღაცას, იმიტომ რომ ხედავდა სულ მაგას, დაუშვოთ, შეიძლება ოჯახში შეიძლება ასე არის მიჩულება, მაგ ეს ლაპარაკი სულ სხვა არამია. მაგრამ თვითონაც ახლა რა არის, იცი, კაცები არიან სულ სხვანაირები, ქალები ჩვენ ახლა გოგოები რო ლაპარაკებიან ერთმანეთს, ჩვენ ახლა შეგვიძლია დავიცალოთ, ჩვენ შეგვიძლია ვთქვა თან რაღაცა, კი, ხო, ეძახენ რომ თან კაცები უფრო ჭერიქნები არიან. Ну, არის სხვადასხვა კატეგორია, რა თქმა უნდა, მე არ ვიცი, ხოლმე სულ ყველა ერთნაირი, ეს არის აბსურდი, მაგრამ ჩვენ რო შეგვიძლია ერთმანეთთან გავლანძღოთ ჩვენი კაცები, ხო, აი ეს ესეთი, თუნდაც სიყვარულით, არ აღნიშნო, კაცები ერთმანეთს არ მისცემენ უფლებას, ვინმესთან თქვა თქვენზე ცუც, თქვა თუ უყვარხართ და თუ პატის ქცენენ, შანსი არ არსებობს, რომ კაც ნორმალური დალაგებული კაცი წავედა და თქვენ გაძაკოს. არ აღნიშნულობა რა ის ხარ სტატუსში, საყვარელი ხარ, ცოლი ხარ თუ ვინც ხარ, არავის არ მისცემს მაგის უფლებას. ან კარგ სიტყვას, ან არაფერს არ იტყვის და არ მისცემს საშუალებას და უფლებას. ეს ნამდვილი სიყვარული როცა იცის კაცმა. ქალებმა ვიცით ჩვენ ეგეთი რაღაცა, ასეთია, ისეთია და ასე შემდეგ, ხო? და ამიტომ კიდე კაცები რატომ აკეთებენ, კიდე ეს ნუ საერთოდ კაცი როგორი ტიპია, ეს თუ არის
მისი ეს არის მისი არჩეული, არა მნიშვნელობა, და აკვირდეთ ახლა ტელეფონი იყოს, მანქანა იყოს, ნუ ქალზე არ ლაპარაკიძეთ მეტია, ხო? Tu eseri magisi arceule, amane sa irci, eseri eseri scarchi. Da, ar mucțim suplebas, tu esu cu alta mostons, arot ca zute. Gai gait. Da, kide cu gulba, arceva sa mucțent, visat alt, vice, visat alt, când urtiertub de conda, an, țina trame, este mișnul lui Vani urtiertub, an, da, ușut și libet soli avda. Rața arundat cu asta, tu ne bici mai im gogoze, zute. Nu rasodis, nu, acuabida, nu rasodis, nu azagept, dan mastan, ai isrok avda, katah sirebuli, da, imastan roda e treodi, ai se suge kneba chubi, imitorot kwen mis arceu ik, is, iro, imperioci, misi arceuli, da, arceuliba imas sheihot, vai, ghet, kace mes, upro mesa kutriaris, arceuliba mas, ai, chubi gekneba tsu. Sărge de arăpire are la paracot, ar smis solze, ar smis și oare burze, arăpire, ar gindat, est cu un argehebat. Es misia de argehebat. Ca e ghet, ce un cale be uprovitant. Ui mi se te uargi sim avda, se te sa zis gari e oda, e se sruget cu suho, ce mi gogur agat sa e hla me moi sa amas ce mi hteba sad mi de da sut ireb da ui kibadon. Acepta ne gati ragat sa ar și izleba. Piton rațunat cu azi, gogoi bud, da mi gerit. Magit cu un uprometet are cu arebit. Tu თქვენ აძაგებთ იმის ყოფილ სიყვარულ შეყვარებულს, თუნდაც რა ვიცი რა ცოლს და ასე შემდეგ. ეცოდეთ ეს პირველი და მეორე კიდე დედა. Arasodes, arateri. Ranaeri არ უნდა იყოს, როგორი არ უნდა იყოს. Arasodes. Arateri არ უნდა უთრათ. Არ დედაზე, არ დაზე. Საერთოდ ეცადეთ მის დაწესებებზე ან კარგად, ან არაფერი. Ese kneba tkventvis didi plus. Ai es ar vitsi ratom gas unda metkva asqoba vigatses es iqo saqiro. Da dges minda roguri gashla gavaketo. Ai misi misuten da laparakeba minda da kaiget ai da velaparakot da vkitkhot ekhla ambits ra ak magas gulshi sulshi kho ise kho ver gamokhatas ra ak magas. Ra sheileba unda ramis tkma da ver ambobs. Შეიძლება ეგეთი რაღაცა იყოს. Ან და უფრო ჩაიკეტა და რატო ჩაიკეტა? Აი რატო ჩა აი დააკვირდეთ გოგოებს, სულ შლით ჩვენ და სულ ჩაკეტილია, სულ დუმსულს, რატო? რატო? Რატო ჩვენ არ ვდუმვართ? Რატო ჩვენ ვზივართ აქ და არ შლით და რაღაცა საუბრობთ, ხო? იმიტომ რომ ჩვენ ქალები ვართ და კიდე ერთად აი სადაც დავიწყე, ხო? შეგვიძლია. Არის აი ძალიან პატარა პროცენტი არის, დაჟე Și mi se gitre, are în bice, rumele, ai țan, ca snile, ai țan, ai mola parache, ai curvaime, ca ciunde. Ai isinitski, rugure biare, ai rat, agul, hormat, gulși, ai rahase sa staul în domohte srom, da gila paracus. Ram din germie, mă au să gătiți și de țan, este de bice, ai țan, ca snile, ai țan, magari, ai bice, magram. Ram din jur, copilul și mosul, ce în tane, o taxat ne mușau, te aud pe unde ghid hra ragața. Vera visurul meu, ne unde ghid hra. Esa e cu ai ragața și ele, ram din imiger 4, în drumul, nu, u procație, mai sus, cu ana, ești ca psihologie, acum că. Da, e că trebuie să mă dute la vna hoțuen. Ratom, o, hodums, rax, gulșe, rax, magas, sulșe, Modite ha, patera semnificația este mai zgavacă, te pohla, nu, tu vine aici, nu, tu când în situația scocaie, tu arată mai mult mă usmiet. Arargan, ca să intre în video, e kneba de rame gaigut, e kneba de când cațe se pot la para, e situație, o să nu, an saietu te hla, e kneba se tira rața cu asa în bici, mă rog, când ti se sarge bloi, o să rog să cu at, nu, radgan mohte, te se gheaba, tu ne rața gaigut. Modite ha, nu, te ha, semnificația este gavacă, te. Მოკლეს ძალიან თქვენ პარტნიორი და რა ხდება თქვენ შორის უცბად ნახოთ. Ну, რა შემიძლია გითხრათ? Აქ თქვენ შეიძლება უკვე რას ფიქრობთ, იცით რომ ეს უკვე ჩემთვის ეს პერიოდი დამთავრებულია. Მე უკვე დავასრულე.
იმიტომ რომ გამოვიარე გზა, ბევრი რამე ვეცადე, მაგრამ ნუ რაღაც დასასრულს უახლოვდები რა. Ანუ ან ვფიქრობ დასასრულზე, ან მინდა რომ დამთავრდეს ეს პერიოდი, რა პერიოდიც არის ახლა ჩვენს შორის და რამის სხვანაირად მაინც დაიწყოს, იმიტომ რომ აქ ახლა მაინც ასე დისკუტირდება და აქ რა ხდება. ეს ადამიანი ნახეთ, განიცდის, ღამე არ სძინავს და ზუსტად ენახეთ კარტე როგორ გველაპარაკება, რომ მართლა უნდა მაგას, რომ მოგვიყვეს. აი ხო ვთქვით ჩვენ რატო არის ესეთ მდგომარეობაში, რა სჭირს მაგას, ხო? Და სიყვარული ერთმანეთზე სულ გაქვს თვალი. ნახეთ როგორ ლამაზე აქ ეს კარტი მომწონს. ხო ხედავ თვალი. ერთმანეთს თვალი თვალი მთელი საწყალი ეს სოცქსელები კიდევ კაი არის თუ რა, ალბათ რა ვიცი რა იქნება, ხო? ხო. Aha, iar imperatorii radreși, iar mergeți și măcai, cam aș reala. Cai, modul de hlaciu, nu ar ca la grzelot, anu, mama se va semnificația schide de aubrun de pe timpul tău, ca aș lăciu în glaciu, ne se va chide. Hoda, modul de abav n-a hot, e hlaciu. Ake dan gamom dinare, e hla mi minde de avela parako, bici sha, ვიც დავალაპარაკოთ, მე ცოტა გოგოსაც ვკითხავთ, იმიტომ რომ მოგვიყვე ხა შენ. რა, რატო ხარ ასეთ მდგომარეობაში? რა გაწუხებს ახლა? მოდეთ ახლა ჩვენთან, ну, რა შეკითხებიც მოვა, ხო? მაგას შევეკითხებით ახლა, ნახოთ სამყარო რა სიტყვებს შემომიგდებს, რომ რა უნდა ვკითხოთ მაგას. რატომ ხარ შენ ასეთ მდგომარეობაში? აი რა გჭირს შენ? Რა გაწუხებს? რატომ არ გძინავს შენ ღამე? რა ფიქრები მოდის შენთან? არ გიგონა თქვენ გოგოებო, რომ კაცები არიან უგულოდ, მართლა გეუბნებით, მთელი გულით გთხოვთ რა. ისინი ადამიანები არიან. უბრალოდ ვეგენი გაზრდილები არიან სხვანაირი. თქვენი გაზრდილები, ჩვენი გაზრდილები, ისევ ქალების გაზრდილები არიან ეს ბიჭები. გაიგე და ჩვენი ბრალი არის იმაში, თუ ეს ბიჭები ვერ გავზარდეთ, აი ესეთები, როგორც ჩვენ გვინდა, რომ დავინახოთ, რომ ჩვენს, აი ხა პროსტა ლოგიკა ჩართეთ რა. ლოგიკა ჩართეთ. მინდა ვნახო, ჩემ გვერდზე ასეთი იყოს, მაგრამ ჩემ შვილს ზრდი უკუღმა. რანაირი იქნება? თუ არა, თუ სხვა მას დაეტანჯეს, მე დავიტანჯე, სხვა მას დაეტანჯეს. არა. არა. კაი. აბა მითხარიო, ჩემო ძვირფასო. ეხლა ჩვენ მოგვიყევი. რა გაწუხებს შენ? რატო ხარ ასე? აი ხანე რა, რა გაწუხებს მითხარი ახლა? აქ როგორ გავაკეთო? აი მოდი ასე დავიწყო. აი შეხედეთ, მე რასაც გელაპარაკე თქვენ, აი ზუსტად ეს არის, რასაც გელაპარაკე მე თქვენ. იმ რამაწუხებს და აი ნახეთ, ეს კარტი ძალიან მიყვარს ამ კალოდაში, ძალიან ეს ძალა, ხო, ძალის ეს არკანი. აი შეხედეთ ამას. მე უნდა ვიყო ძლიერი, ხო? მე უნდა ვიყო ძლიერი. თან ახლა აი ახლა ნახეთ როგორი ვაშკაცია, ხო? მაგრამ ზოგჯერ ისე ვიღლები, რომ მინდა რომ ვიყო აი ესეთი სუსტიც. გული გაუშალო. გული ნახეცად აქ, ხო? ანუ რასაც მე გელაპარაკე წინ, ახლა აღარ გავიმეორებ, ხო, ამაზე. იმიტომ რომ მინდა, აი, ჩვენ ხო ამაზე ვეკითხებით ახლა. მინდა ზოგჯერ დავანახო ჩემი ნამდვილი, ანუ ხა ახლა სულის დონეზე როცა არის ლაპარაკი, ცოტა შეიძლება გოგოებ გამიჭერდეს და სიტყვების ძებნა მომიწეს, იმიტომ რომ ეს ცოტა რთულია. გაიგეთ, ახლა ის არ არის უბრალო გაშლა და ახლა აქ მოდის ახლა ცოტა სხვა ენერგიები და ძალიან გთხოვთ მაპატიოთ, თუ დაუშვათ რამის სიტყვას არ ვეტყვი სწორედ და ამ ძებნას დავეწყებ სიტყვას. ისე თქვენ რომ ახლა რატომაც, ხო? ვინც პირველად მოვიდა, ჩემთან გეტყვით, რომ ახლა მე უფრო რუსული ენოვანი ვარ და მუშაობ უფრო რუსულ სივრცეში, მაგრამ საქართველოში ახლა ვიწყებ დიბიუტები მაგ, ასე თქვა. აქ ძალიან როგორი ენერგია მოდის, იცით, რომ ამას უნდა, აი ნახეთ, პროსტო ეს ძალიან ესეთი კარგად მინდა, რომ დაენახოთ იმენა ეს არკანი, ხო?
შეხედეთ ამას. აკეთ აკეთ მხარეს ნახე, აკეთ უკან არის ლომი. მგონი ხედავთ, ხო? აკეთ ლომი. აკაც ნახეთ ახლა ეს კარტი ერთად რომ დავიჭიროთ. შეხედეთ თქვენ. როგორ დადგა. ანუ მე უნდა ვიყო, კი, ლომი უნდა ვიყო. ხედავთ, ნახევარია მაგისი. აკაც როგორ არის ნახევარი თუ დააგვირდებით კარგად, ხო? მაგრამ ზოგჯერ მინდა ვიყო პატარა, აი ეს მისი სული არის, პატარა ეს თხასავით მინდა ვიყო, ნუ ხა სწორედ მინახდეთ რა. ანუ კი ვარ ძლიერი, კი ვარ ძლიერი, როგორ არა ვარ ძლიერი, კი შემიძლია ნუ მართო ისე რა ქვია, ჩემი ცხოვრება, კი შემიძლია, აი რომ დამინახავ, ვიტყვი რომ მაგარი ვაშკაცია და კი ხა რასაც ვიტყვი ის იქნება, მაგრამ ზოგჯერ მეც გული მდგება, მეც მინდა პატარა ვიყო, მეც მინდა რაღაცა გამიგონ, მეც მაგ ეს როგორ სიტყვა თქვა, რომ ეს სუსტი სული კი არა, აი ჩვილი ხო რაღაცნაირად, რომ მეც გული მდგება, მეც ადამიანი ვარ და მეც შემიძლია განცდები. იმის მიუხედავად, რომ კი ბატონო, ზოგჯერ შემიძლია გადაწყვეტილება მივიღო ნებისმიერ სიტუაციაში, მაგრამ მეც მინდა ეს სიხარული, მეც მინდა გამოვხატო, მეც მინდა რომ გამიგონ. გაიგეთ რა ხდება? აქ თითქოს აი ადამიანი გვაჩვენებს ჩვენ ორ თავის მხარეს. ნუ რასაც ვილაპარაკე ახლა წინათ, ახლა არ გავინეორებ. ანუ გაგება მინდა მეც რა, რომ არა ვარ მე სულ ეგარა. აი ჩემს ასეთი სიმკაცრეს უკან იმალება, აი ესეთი გულის აი სითბო იმალება, გულის ჩვილობა, თუ როგორ თქვა, ახლა არ ვიცი, მინდა რომ გამოვხატო კარგად რა. კაი, მითხარი მაშინ შენ ახლა. მოდი ვილაპარაკოთ ახლა გრძნობაზე. აი შენ ამ ქალის ვინც გიყურებს ახლა, ხო, ვინც მოვიდა ეს ქალი და ვინც გეკითხება, მითხარი, რას გრძნობ? აი რას გრძნობ შენ? მაგის მიმართ რა გინდა რომ უთხრა ახლა შენ? აი შენთვის, შენი მაინტერესებს რას გრძნობ? აქ შეიძლება თქვა გოგო და ვიღაცა მოვიდა ესეთი ბიჭი ჩვენთან, რომელიც ახლა რომელიც სადაც ახლა თქვენ ურთიერთობა შეიძლება ნუ პაუზა ხო ნათქვამი ისეთია რა, უფრო შეიძლება დასრულდა ურთიერთობა თქვენი, იმიტომ რომ აქ უფრო რაღაცა ნახეთ, ახლა ეს წვილებიც, ახლა ეს ესენი ყოველთვის, ახლა ხმალების დედოფალი და მეფე ყოველთვის უფრო აჩვენებენ ან ნაჩხუბრებს, ან ყოფილებს, გაიგეთ? ან დაუშვათ, ნუ უკვე მართლა რო არა გაქვთ თქვენ რაღაცა, აქ ისე არის, ახლა მე სერიოზულად ფიქრობდიო, გაიგეთ? მაგაზე, მაგ თემაზე ფიქრობდი, აქ ძალიან ცივი ძლიერი კარტები არის და ეს გოგო, აი თქვენზე რას ფიქრობს, რომ ძალიან ლამაზია, ძალიან მიმზიდველია, ძალიან კარგი ხასიათების არის, ძალიან რაღაცნაირი აი ბავშვურია, ხო? შეიძლება რისკიანიც არის, შეიძლება რაღაც ის მაინტერესებს, მოიცადე. ხა ვითომ თქვენ გაბრალებს ეგა სიცივე, ეს ახლა ეს მაინტერესებს. რა გინდა მითხრა? ეცე ცოტა ხანი გოგოებო მოიცადეთ, ეცე მაინტერესებს რა უნდა მითხრას ახლა რაღაც ნახ. так подырако მითხარი რა ხდება? ნახე სურა მაღალი არკანებით ლაპარაკები, უსამართლოდ მოვეკეცე მაგას დრაკ. აჰა, всё, გასაგებია.
მეთქი რა ხდება, ვეღარ გავიგე, მეთქი რატო უყურებ სამ გოგოს ესე ამ ქალზე, არ შეიძლება თქვა რომ ან თქვა დურაკი ვიღაცა, არა. Რა არის, რას ფიქრობს ახლა? მე მოვიკეციო დურაკივით. მე მოვიკეც პატარა ბავშვით ამას. გაიგეთ ახლა რას მიყვება. Რომ მე თვითონ ჩავაგდე სიტუაცია ისეთ რაღაცაში, ანუ აქ შეიძლება როგორი მომენტი იყო, ესე ემოციები, ხო? თასების ხუთიანი რა არის? ანუ უცბად ადამიანი აფეთქდა. რაღაცა გაიგეთ, ანუ უცბად რაღაცა მოხდა, ემოცია. ხო და აი ცეცხლებით ნახეთ და უსამართლოდ მოვიკეცი მაგასა, უსამართლოდ მოვიკეცი, იმიტომ რომ მე აფეთქდი, გაიგე, მე ეგოისტობა გამოვაჩინე, გაიგეთ, მაგის მიმართ. Da, მე ანუ ეს ამბობს რომ მე მოვიკეცე ამ ქალს დურაკივით. ხო ხდებით, ანუ რისკზე წავიდე. Იმიტომ რომ ნახეთ ახლა საერთოდ ახლა ნუ სულელეს კარტს სულელეს უძახიან ამას ახლა 22 არკანს და აქ საერთოდ რა არის, იცით, ახლა ეს არის ძალიან რისკიანიც არის, ან ნუ რისკსაც აჩვენებს ახლა ბავშვსაც სისულელეს ასე შემდეგ ბევრი რაღაცა, მაგრამ მე წავედი რისკზე. ანუ რო გავბრაზდე უცბად ფეთქებადი, ხო, აფეთქდა რაღაცა და ცეცხლებით ამენტო რაღაცა, ხო, ეს ერთად რო და უსამართლოდ მოვიკეცე მაგას, დავსვი წერტილი, მე თვითონ დავსვი წერტილი, გაიგე და და ეხა უთვალთვალებ ყველგან, ნახე, ტრანსფორმაციაში შევიდა და ვფიქრობ და მინდა მოვიდე, მაგრამ ჯერჯერობით უთვალთვალებს, კი ბატონო, ახლა ამას მიყვება, რომ ანუ აღიარებს, გაიგეთ, რომ მოვიკეცე არასწორად. Arastorit mă uicăță mie amas, ra, usamartot, n-a xat acas justiție, acas justiție. Usamartot mă uicăță mie mas. Da, eset, avi da, ehla, da, vitom, nu, avi de, ho, da, ehla, n-a xat, eset, gahta, civi. Da, ehla, mie arvițe. Ra, ikneva, șendec, nu, ce, ki de mai interese, psehla, es, moment, ehla, cu cuvă, ca la ce, pentru a rasa, es, avi da, ubda, gula, parake, pe escat, se da, mie, ți-mă, bnes. Imi trebuie nașat, tu ești nehla, acces, ac, ar minte roșie, tare, să, mi-e că kit credeșen, rugur credeșen, am gocos, ho, nehla, as picrop, sulf picrop, nu am nema, sulf picrop, ha, nu, ac rugur, ruguri momente, e ție, e sehla. Ai hugagi șot, vitom, tkven, ehla, opileps, vse, vitom, vitom. Magam, sul raspigrop, cit, igo, go, vero, ai usamartlot, usamartlot, mă vei cheți, am gogos, are cutnu, da, arunda, opi, arunda, game, că te vie, es, imitom, rom, martla, ai, iti rogor, aris, ai, ak, aris, imina, apet, că va, se tkat, pajare, draga, ca, ho, tu e bitro, e ham zeda, plus mi-e hud, ai, se racu, ia, se tic, arti, aris, ro, martla, magas, am bobsro, რაღაცა ისეთი მოხდა, გაიგეთ, რომ აქ რისკზე რატო შეიძლება ხო იცით როგორი მომენტები არის, რომ აი გაბრაზდა, გავარდა და თქვენ როეუბნებით, თუ წახვალ, სულ კარგად ზანდებოდე, დაფიქრდე. არ დაფიქრდა, გაიგეთ და აი იმიტომ გეუბნები ბიჭებო, ეხლა ნუ მესმის თქვენი ხასიათები, მესმის ახლა მე იცით რა ბიჭებმა რომ თხოვოს, ახლა დღეს შეიძლება გოგოებს და ბიჭებსაც ველაპარაკო. და იცით რა არის, მესმის თქვენი ხასიათი, მაგრამ ყოველთვის ეცადეთ თქვენ კაცები ხო ხართ, დედა ხო გასწავლიდეთ, რომ არ შეიძლება ემოციის გამოხატვა, ხო? არ შეიძლება უარყოფითი ემოციის გამოხატვა, გაიგეთ? Და სიყვარულის ემოცია, სითბოს ემოცია შეიძლება გამოხატო, გაიგე? Ანუ შეცვალეთ თქვენი მიდგომა. Იმიტომ რომ თქვენ ძალიან ადვილად შეგიძლიათ გამოხატოთ აი ფეთქება. Ანუ ავფეთქდი, თქვი რაღაცა დავასრულე, წავედი, მე რა მოხდება? Მე ეს გოგო იჯდება, იტირებს, როცა თუ ჭკვიანი ეს გოგო და თავის თავი უყვარს, ადგება და წავა საერთოდ შენი ცხოვრებიდან. მე იქნება აი ასე შენი ჯდომა, როგორც აი ახლა აქ ზიხარ. Da, îi picre mereu mteri de gada gama. Ar arien sucola gugoebi, se te vero da jiden da gelodin și mteri cohorba da și însacțiri sucuro. E sucola mi-e gugoebi, zbevri vei la parache, la zogge, zogma mi-e hta, zogma vera. Mi-e mi-e smisru, se paru zguli da nisi vera mo agdeb da.
tu ghiuars e harana era dagavit, ar dagavit scodeba. Acmiara ma clapara kimazru, dagavit scodezda, gadagdes, grznobada, anu ghiuardes, ara. Mie ma para kima, ovotis nu globt, da nu ziharti mai și rakle, da nu tirihar. Mihelet kuen sakmezdam, tu od kuenie, da tu bedit, bedit adamiani, rogori, tu orives ghiuard, tu od kuen icitro. Arari, siguarul, da, arucu, arhati, madamien, zai, zai, holot, cu ni iluzie, marta unde galaca, tu kit, deket, gașta. Mașina uzi harde, nu e lute, bet, ca e geta. Dure, da, uși, zai, sa ce iruă, hadamien, iruce, avede, avede, iso, tavi, sa, mi tari, da, ca ubut, cu zda, ca ubut, tu auzi, bet, asune, ceatu, da, ca azi, rame, pic, cu zda, zda, sa, salie. Dre, gam, ușa, o smag, ram, nu, ca travat. Ara perigamodis. Zavat, amovat, gunze picrop, zavat, amovat, gunze picrop, agat sam sahuri, agat sarapiri, puli unde galak, arșemidzlia. Arșemidzlia, agat, agat, agat sam. Akadamiani, aris martla picrop, se hlame mai interese, psram. Udi, momikovi, echlașen, ai șeni tvalit. Ai roguri, hedașen, am gogus, ai mai interese, se hlame, roguri, mugi, roguri, čuen. Ai mai interese, roguri, momikovi, echlat, egal. Ai roguri, hedașen. Și întvalșe, rugurie esc gogo și întvalit damanahe. Da mere mithari vinare să zgogu și întuiesc. Germa damanahe, ai și întvalit damanahe. Ai și întvalit damanahe esc gogo. Mihtu tru nerviulup, mihtu tru ganițte, mihtu tru gavar de ghijuvit, da. Tudat moi ghețe, ha zihar și îngac e slomkebi, ho? Uite, narcoman ne psrolomkebi, a când drumesc hramete rugamode, se garis Rugurim dugomari ba, aina hat radznelia, ho. Aihla amas rugopili qos un svanairat gazrdili es biche, ho, ik erofanti gamovida, ho. Mi razats velaparaket, pasov ko agar akcenti agar galakete imaze, imtoro bevri velaparaket mak temaze da kide ekhla ar minet 25 magaze velaparako. Ano es aris itsi rug traditsiulia, ga ege traditsiulia da es traditsiulat ekhla ver imashoba, ho, zis da tavistvis sinakhavs, ho, ano ver ar getqi mirchevnia gitvalto Amit tavsat sit anjazda, tam transformația se șesula, ho, nu unde șevides, amit unde istavus, rahatse maga ucis, ucis, arari se acalais, este momente, era armindaro, dero ro copili, ho, este tibicero, este un aida ușu tehla, șezus la paraki, ho, maga la paraki, zgogul, unde istavus, ra, într-o zi artuli, asta, ta șores, rogul, unde dai la paraku, pretenzie, bi, ara, dero es bice, bi, sula, tomat si rebe, rogul, pretenzie, Kalis gulistkevil, sira, nu ai acțiunea. Uf, bevri sa mușau, gol, hodi cu gol. Am timp să. Rogor, hai da, ce n-am cocos. Nu, Ți-am încărcat hedas. A care este rugurice? Adamiani odsnebops. Adamiani ixeneps. I momenteps, ruguri momente bi od quens shoris. I se vi ave, i se ruguri o. Ano ixeneps im dros, roca, ai Ne te-a upur ca grțel des, da, ca grțel des, da, ca grțel des, ce ne-a dat opna, da, ai droț, a vedeți, nela, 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 am dat și gacer des. Ai gătirea la ce momente, pse xenep, ca ai gătirea, ai oila pe sol, rugur coțnidat, rugur gepere bodat, rugur o, ai, tam, conțalien, rugur hat, ai țățhli, magistris, ho, ai tkven rom, maze, Am iac sexualul tema zilă paracupt zilob zalien nazad da zalien culturulat tu ca ai gata imitom se uprosit lopski de povlub uprov camicir da veți stăvi culturulat githrat anu zalien didi vneba ca ai gata zalien ixene psu i momente ps roța argat i ot kventan da siamo unibit ca agrzele de bale da im ca agat hopnast kventan ca ai gata imitoro Sul ima satriare, sul ima satriare, rogur, rana erat. Anu, aca, imina, e roguri moment, oi, cețhle vitrom, ce mi cețhle e? Nu cauți ce mi-o tot cu el, oa, aha, ca va gățele, tu rehla, da mi-o cura, vine în canal.
Ano, tkuin hart mistris, salien, ai cali oțne, baset cu atât. Cali oțne, magan, oloșim tkuin, și în șunier, sakmeși, zahang, argat, avet, kuin, și mi se legit hrata, ai si o ragața sa oțreba, dar ama si xene de rat, cum unda, mi se gami o robat, unda, mi se gami o robat, se ude, pro, se ude, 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 კიდე აი როგორია ხა ეს შენ მაჩვენე ხა რასაც რა თქმა უნდა რას მაჩვენებდი შენ პირველ რიგში ახლა კაცი და ახლა იმას მეტყოდება მე რა ლამაზია რა თქმა უნდა თავის დროზე ახლა უნდა მაჩვენოს პირველ რიგში მიხვდეთ რაც ხო კაი ახლა შენ მაჩვენე გოგოს როგორს ხედავ აი რა ეს გოგო შენ ხო შენ სულ შელაპარაკებით მითხარი ახლა აი შენ როგორ Rogor, rogor, ia și tu să scoco, uite, și mi tare da manahe. Teta, deda, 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 deda. Cu jagu câine tam bici, scoco, bo. Jagu câine tam bici. Dacă vreau de jos, chit hem de jeragața e că da ați capune ce în telefon, ma. Vai, mi-e de deragauc. Anu se marcă să vă da, da, e nahet, coco, bo. Rogor, hedav. Mie magaz chiar hădavă. Mie mindea e la ama să se tragă să gau că tu ai si am om nebit. Dar zici de isero ravițe. Că gubița în gavră, văd că e. Eciu e anăps. Uazrot eciu e anăps. Tkveni soț xelebi are da mușave buri. Ano, e să da mie niște ele, băi, ce trogorare să-i... Daci de ba, ca sunt telefon, să hlame maga smirțar. Moice de, moice de rasizau. Adgeba dașlis, gata actes, ho. Șeva exot se lepși, dai na haz, ara, așe mițli. Anu, ra ra dreși, adamia, ne rugurs, că da sunt cuen. E ca este picrop surmaga sucu, an vihat septen schvasta na knimoțera, an e sa damia, e sa hlavi hața salbate la parakeba, ან ამან აი ესე აკრუგური ენერგია მოდის ეცე ადამიანი არის გაგიჟებული. Ну, რა თქმა უნდა, ეხლა აქ რო არ უყარდეთ და სით არ კონდეთ გრძნობა, ეხლა რაში მინდა, ეხლა ვიღაცაზე, ეხლა რაზე გაბრაზებით ვიღაცა კაცსა, ვიღაცა ქალსა. Აქ ადამიანი მართლა ძალიან განი, აქ უნდა რო რაღაცა მინდა მაგას რაღაცა მივწერო, მაგრამ არ ვიცი, მიძნელდება, ძალიან მიძნელდება, იმიტომ რომ აქ მონატრებულია უზომოდ. Შემიძლია გითხრათ იმდენად ენატრებით, რომ აი სადაც დაგინახავდა, იქ დაგიჭერდეთ უკვე და გეუბნებით, მაგრამ უნდა დავსაჯო, რატო სჯივე, რა გავიგე, რა დაგიკეთა ესეთი, რატო, რატო გინდა, რომ დასაჯოთ, იმით ხარე. Არვი ძალიან გაბრაზებულია ჩემო გოგოებო. Ძალიან გაბრაზებული ცეცხლები და ნავთივით. Ეხლა რა გაუკეთეთ ამისთანა? Imitero, ეს თქვენ ხართ როგორ იცი? Ანუ იმდენად ბევრ რამეს აძლევდეთ ამას, ეხლა რომ მოაკლდა, გაიგეთ? Ამას ვერ იტანს. Ეხლა რა არის, შეიძლება რას ფიქრობს, იცი? Აი, იმდენად კარგად იყავით თქვენ ურთიერთობაში, რომ ეხლა შეიძლება როგორი მომენტი იყოს, იცით? Რომ ვერ წარმოვიდგენ მე შენ თავს სხვასთან. Da, მაგრამ ვერც ვერაფერს გავაკეთებ მაგისთვის, რომ შენ არ იყოს სხვასთან. Გაიგეთ აქ როგორი სიტუაცია შეიძლება იყოს? Იმიტომ რომ ამას არანაირი უფლება არ აქვს, რომ თქვენ გიკარნახოთ ვისთან უნდა იყოთ და როგორ უნდა იყოთ, გაიგეთ? მაგრამ ამავე დროს თვითონაც ვერაფერს ვერაკეთებს ამ თავის სიყვარულს ებრძვის და არ იცის რა გააკეთოს, გაიგეთ? Და ხედავს, რომ თქვენ მხოლოდ და მხოლოდ რა როგორ და როგორ რა გითხრაო, მაღიზიანებს ნერვებს მიშლისო. Გაიგეთ რა ხდება? Da, მე ვერაფერს ვერ ვაკეთებ. Ანუ აკ არც ჩემი მინდა, არც მე შევჭამ და არც სხვას არ მისცემ. გაიგეთ, ეგეთი რაღაცა ხდება რა აქა. Ამას ახლა მივაბავდიო, სადმე და ვაფშე არ გაუშვებდი. ეს ვინ არისო ეს ქალიო რა? ესე იგი, ანუ არც მასვენებს, არც მაძლევს, არც ძილს და არც არაფერს. Ანუ აქ არის უფრო ეგოისტური ენერგია მოდის, იცით როგორი? Ანუ ეს ჩემია, ეს ჩემი უნდა იყოს. Ეგ არ უნდა იყოს არავისი და აი, აქ როგორი ენერგია მოდის, იცით რა? Რა თქმა უნდა, იქნება ასეთ დღეში ეს ადამიანი, რომ
Ragavac, tu ragadavac, tu ai arvit, tu rami șeli, bude să șoale barocopilul, cu asta ne da gabav, da, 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 Nahat, sul, naris, usamartloba, usamartloba, susu, ahohada, tu da, cu rețu, justiție, scarte, camudis, usamartloba, usamartloba, ra, usamartloba, vergavike, imtoromagan, izi da, iupla, cimi, cimi, troa, esege, anahat, aka, ikat sila, i otavidan, homer, veha, nu, arcane, ho, izi zala, akats, kidimengoni, americalo, da, iupla, anu, mișe, mi zlet, cu gubă, kidhrat, ehla, mokre, da, concretul, atakedan, tkven. Am adamianis, razebraz de baicit, miget cu tkun razebraz de baiga, da taviden razio. Maga se gona, rot cu tkun urtirte bașega și mu vidu da subukat. Gaiget, i hoi o suleli hogaxut. Subukat și mu vidu da urtirte bașe, e gona rot ha gavert obi ragaca, ramuhta ca i kalie, la mazi kalie, mi mziduele, sexualuri, ragaca. Da, ratom ați răgava ceasă pe magazan za magrat, magram, meri și uquardit rașe sa kmeicit, și uquardit kven mas. Da, gahtit misim zedam tvare. Oela pere, ca e get. Da, ari sa kraga sa este ti moment, e bihov kit hau chuen magaz. Da, nu, avi da, brzola. Brzola. Kven da, e uplet, mitriant misi gulit. Paiget, tlianat. Da, aes, radkma unda, magas, agijeps. Paiget, merit kunki de hart, rogurie da mini, rogurie da magas, arus, mens, rats magas, unda, arak, etet, tavneba, rats unda, imas, arak, etet, paiget, da, ne unda, gola, ne irat. Ai, хорошо, da, vi gali, ragat, sa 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 Virva la parat, imine tavis, ai agresie, ai miraz githaret, ho githaret, sim. Anu agresie, sa agresie, agresie, sa ciunim, scaie gite, sitvo, da manah, eti sitvo, mai ins da manah, a ke dan rom, kavi geroi zgoguari, sa i mzedan tvorișen, ai ragat se sitvo, sa kverkus, nu, kaie gite, a ke dan. Mithari e hlașen, nam duli, ce nic dznoba, hlam gogos, mi-e mart, mithari. Nu mă sa cutră, ca e ghet. Maciune, mă n-am duli și nici nu am ismi mardă, mi-a ras maciune, să hăt a sebe să de după alți, ho, mi m-a svuc varvar. Te ismi îmi cir de bau. Pe si am unuit, mă vidu de masta mea. Grăznoba. Ano, orive hart, cu nehat si aspect, si orive ni hart, ce pe telepe. Orive ni aici, ui anot, orive ni hart, si vei șent, este, cu nehat, pe grup, ima si hat, se leba cales, este pe grup, si ama si hat, se cales, ama si de hlak, reavit si mehla. Grznoba. Mikideu, kai. Ia zgada Mikideu, mi-o parsu escale. Parcă da, ghe, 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 ძალიან უნდა, მაგრამ თქვენ შეიძლება ალბათ, ნუ აქ ვიღაცები ძალიან შურს არიან ერთმანეთის განდა, ამიტომ აი იცით როგორ არის გოგოება, აი არ გაჩვენებს, მაგრამ იმდენად უნდა თქვენთან, აი მუხლიშო კი არა, ეს ფოფხა ფოფხვით უკვე მოვიდოდა თქვენთან. ოღონდაც. ოღონდაც, აი მაგრამ თავს იკავებს, რა თქმა უნდა, ახლა ნუ აქ ეს ჩვენი მეგობარი მოვიდა ეს ხმალების მეფე, აქ პენტაკლების არის, რა თქმა უნდა. Მაგრამ აქ წვივად მიდიხარ, თვითონ რო ცივად მექცევა, მეც მასე ვექცევი, ცოტა ვერ გავიგე, რა უნდა გააკეთო სამგოგომ.
Unde găketes? Și ți valos ra? Ti tu unde gămuțtes? Kio, unde gămigos? Unde gămigos? Rom e vart sudat. Da, ti tu unde iți odes? Rom dra unde găketes? Ti tu unde iți odes? Ti tu unde și iți valos? Ti tu unde iți odes? Ra unde găketes? Întero, ai nașa transformație și var mie xvada. Îmi tu var ai găketes? Ati dai cine carte mai cine vreau mi-e vara clasa te dreșe te li dreda gane al mizine suma gazet picrob da mi-e cuarsne e scalea cai vira piri vechar gavi ge mișcini o gata mi galis cine este tisă ai arici sra gaa cătos unde at contul musul am agram arici unde ce musul cai e hamashe modete xofkit xotan cu cami gurtul de acest video da Mă tehla, a se gava că te ce, kit ho tehla. Cine, rasa pirep, șen, mithare, rasa pirep. Să ai tot am. Am dugumari obden, gamus la sa pirep, ca ce în gavi, că trebuie să parule, a care s-a întâmplat. O la variantă, a că s-a rupt cu atare, are să parule, are să întâmplat, nu. Deci, uia ne bara riscai emoție, ma gana rad gana are să se ia de amien sub arhar. Avant cu purătul, deci. Ui. Anu, amas, unde te contan? Anu, bani, vodești. Țalien izidas. Izidat, tkuen, țalien unde te contan, ma gaz, cam, ai unde rugam ocitesc, ma gaz, arice srogor. Arici srogor. Aman mendo bets, tu bedia. Ese gi ikneba komunikatsia. Anu ragatsas uqurobs, ekhla. An ak ragatsas sheileba zems uqurobs rames. An sheileba ak rogor ari, ese sheileba chiris ramiz, ekho an ramiz zeimi sheileba iqos, an tvkat sheba dabadebis gaze vigatsas mogilotsas ravitsi. An sheizleba Atunci am izdrăs asta ulei, kneba, da, m-am izdrăs asta ulei, și leba cam, an ceris, tu că nimeni nu gobare, tu că atunci când ai tu nimeni gobare, bi ceris, m-am izdrăs asta cam ucideba. Hosut xilip, și leba asta și leba, i can rahatsa son, și leba picrop, ca e, rogur cam ucide, rogur ca gava, că tu proisero, dar arici, stier, ca e, arici, că te va arăta, că te va arăta. Nu, este Damian, e clar, gura, e clar, gura. Transformația, ari, zaling, argi, hlama Damian, este sro, a Damian, e șevides, ic, olapirim, tkivne, ulat, a e sari, zaling, argi. E clar, oare, se ghet greșe. E clar, borot, ulat, argami, god, bice, bă, tkun, mă mispinit, e clar. Tu, șede, hart, grznoptru, tkun, hart, zaling, sudat, ho, ai grznoptru, cu ama, gogos, gare și verzlet, ho. Ai, ce trebuie să... Da, picărdit. Da, picărdit. Rați pe ninet. Nu picrupt mhot imasrom, misibralia, da, aseratom ekceva, da. Nu rat cum am unde, o la situație individualuri, mi-e la ca și mi-e zic, o la situație, ca varciu, ha, cu beurni, ha, tras ne zali în miharia. Magram, ac și mi-e zic, cu zugadat. Într-o, ha, e sajaro, ha, e sara respirat, ha. Pirazi, e clar, o să mă duc, gogol bea, că da, mi-e cum ne da, mi-e tam hme bien, ce nu ar cert, mere o coa e tanise. Magram, ak și mi-e zile, ghid hrat, îmi hot, îmi hot, isrom, tu e nehla, mai ins bice pe hart, ca e gheta, mai ins upro, tu e ngan araris, is momentiro, sud da ușotro, tu e în pirvoli mițero, tu e în pirvoli da el aparacot, tu e în pirvoli da urecot, e spirikit. Pirikit, ho, și ele va gogo mi crahat sa git hra uheșat, ho, rugo raha argat. Rag, ai, tkat, uko, agar git, da, ho, arape smicera. Magal, e gitsu de tkonero, e simas ar niș nas rom, am gogos arunda ga grzeleba sa opris, ar. E sa caris, magisia, se te zașitne reacția, da sa caritsa stav, srahat sa vitum. Da, e getro, ai, hami, ai, ma sa arvaciu, ne trumie, ho, nerviul, de dat, da, hami, magas velode, bode, ara, ara, ara. Ho? Amitom nelnela, nelnela, ragatsa ise, nu, tkuns nu iketebit, ra. Aha, civat ro gitkhrat, imas arnishnats, ro argelodebot. Tkun akhla geshinet, ai
Rane era tehla, mi-am gata smirit, eu da, asi ruga, mi-am gata tos ragața, ai sa. Ara, da. Tbilat, rogur ahar, ucemat rogur gustov de taus. Ho, ai gata ragața, ha. Anu hoar muiți, ai ne ucemat. Da, e la paracet, kventvis, ai, tkveni gamocina, upro, mi s-a rebe, vidre calma, da, e tkos tuton, ragaț, acti, uroba, bada, țara. Tunța are situație, roca, calsat, ce uzlie, cu scoateva, magram. Tu ghiguart, nu zihart, ta se tem dugomari obași. Utharit, tu gogos, romeseț, când uarhart, rana e riamak, e țarunda e os, mainz, migihart. Tu aru uarhart, ho, rats ginda, se telecorțhebe ugurit, mainz ariknebat, kwenie, ca scarga daima, sorot, ca e ghet. Da, erti meori, kide e ghete momente, colotul sunt aici, tot rot, când tu picropte, uf, neta sat ava, e se vuguar, var, ara. Argegonul, Dimitru, saertot, tau mogoare cale, rumeliți midi surtu, iar tu bitam, is ișviata, tu da brundeva, tu marta zaliana rogoarhar. Pai get, anu arcunde te este, tu calma, martla da svat, ertili, ai martla, ogund martla, ai razgindat, ti skenit, meri maga sver moa brune. Da kacer zgakt, kod negati momente, rot hutmet, džer milion džer šegizliet musla. Magram, ega mic, iar viza horoi este sudia de ragață, e scola asta, vezi situația, cu bralot, erthel, când tu gogo geobne, bat romode, da vela paracot, mus minet mas, istavle de sau bare, da, tkven sud harit, ai, da la paracet, da ud harit, romode, ai, mi armum, es, șen ra armuk, tons, mode e hlav nahu, tabaro, ra, da, movila paracot, tavidan, rom, ai, ase armovicet, mi arminderu shenaya sas, maga argumentebi tsutkha, isikera arminderu chaitsa mokle kaba. Ratom? Auxeni ratom? Imitoro skhvanaira ta auxeni, imitoro miqvar khar, imitoro shen minda rom kholodem kholod ai me chemi iqo sitqvaze, kho anu amit ekha, nu gogoebs chven giqvars egeti ragatsa, anu vse chemi esegi vse. Kholod mas lunde var dachshen. Khoda dar așa, mi-e gitare da morcea, e greu. Mă mindă masă, ara, rato ginda, la gacinie, e te gogușele, ba, gitcos, oi, hosi harul, ho, cargi, cargi, și ogul na cerca prazne. Mi-e ora gacie de as, e kneva chubi, da, uxeni. Ai get? Ai, am da vas rulle, pentru că e zda, kide tu, rami, e gete momiva, tavșia, pentru că mom țere, tra, ravice, nehla. Indorom, ai tartuli tema, ho, a ca ha et video și vera pe sfert, mașina ta sami s-a atât unde vila para cu ce, ho. A et video și da, din spirul ce mă vedea, ce mă garge, bă, ce n-ai să țigua carhe, ce n-a aramartu cart șlit, ce n-a căf s-a oprobt. Am uitat tu mă gățonat, dar ce ce n-am, mi-a costin gehovita, vă devet cu un comentariu, e psa bara, smetuit, că rugur ca va grzevot, e chide, e tema, rana erat.